Дебели альтернативу лидаскура, ромелис дрес европарламентарема, европарламентисве, так вот ит мой сминес. Иван Ишули за реформалури мртвелоба да сусти институцијеби. Таму гидебели експерти сазрит, орим тавари проблема арат сакартвелос асоцијеби шетанхмеби шесрулебаши хелс ушлис. Дрес Брюсселши сакартвелос шесахеб ори ангариши мой сминес. Эти официалури монхсенеблис, мами кинсис. Да меоре саерташорисо институтис мклеварис, Нона Михелидзис. Таму гидебели експерти шепасебеби умцуавеси иго. Саубари бидзина Иван Ишули за реформалур мртвелобас да картули оцнебис партиули залауплебис гамо და სუსტებულ დემოკრატიულ ინსტიტუტებს ეხებოდა. საქართველოს დგას სისტემური გამოწვევების წინაშე, როდესაც საუბარია ასოცირების შეთანხმების პოლიტიკური ნაწილის შესრულებაზე. მთავარი გამოწვევებია არაფორმალური მმართველობა და კულვარებში პოლიტიკის წარმოება. ხდება პოლიტიკის პერსონიფიცირება ქვეყანაში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყანა არის მმართველი პოლიტიკური ძალის ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ხელში. წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით მოქმედი მთავრობა სხვა მეთოდებს იყენებს. სახელმწიფოსა და საზოგადოების გაკონტროლების მიზნით. 2012 წელს ძალაუფლების დემოკრატიული ცვლილება ქვეყნისთვის წარმატებული იყო, მაგრამ შემდგომ წლებში მართველმა პარტიამ აჩვენა, რომ დემოკრატიული არჩევნების ჩატარება არ ნიშნავს წარმატებულ ცვლილებას დემოკრატიულობის კუთხით. ასევე სუსტი რჩება სახელმწიფო შტოებს შორის უფლებამოსილების თანაბარი გადანაწილება. საქართველომ ვერასდროს შეძლო დაეძლია ერთპარტიული მმართველობა. ქართულ ოცნებას აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა ადგილობრივ, რეგიონულ და ეროვნულ დონეებზე. აღმასრულებელი ხელისუფლება დომინირებს პარლამენტზე, რაც სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას ეჭქვეშ აყენებს. ოპოზიციის სისუსტე აძლიერებს მმართველ პარტიას და უბიძგებს მოსახლეობას ხმა მისცეს ქართულ ოცნებას, ან თავი შეიკავოს. კონსტიტუციით შეზღუდულია პრეზიდენტის უფლებამოსილებაც. კონკრეტულ საქმეებს შორის მუხთარლის გატაცება და ჩაბუქის საქმე დასახელდა. დამოუკიდებელმა ექსპერტმა ტევე პირველისა და რუსთავ იორის მაგალითზე იმ მექანიზმებზე ისაუბრა, რომლითაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მედიის გაკონტროლებას ცდილობს. რაც შეეხება ადამიანის უფლებების დაცვას, იყო ორი განსაკუთრებული შემთხვევა: აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთარლის გატაცება და მუსტაფა ემრე ჩაბუქის საკითხი. ხელისუფლების მიდგომა მას მედიის მიმართ ასევე რჩება საგანგაშო. მაშინ, როდესაც სააკაშვილის ხელისუფლების დროს მედიაზე ძალადობრივი თავდასხმები ხორციელდებოდა პოლიციისა და ძალოვანი უწყებების მიერ, ახალი მთავრობა სხვა მეთოდებს მიმართავს სარედაქციო პოლიტიკის განსაკონტროლებლად. ეს შეიძლება იყოს ტელეარხების მფლობელთა შანტაჟი, რომლებიც სხვა ბიზნესს ფლობენ. ეს ეხება ტევე პირველი საქმეს. ასევე სასამართლოს გამოყენება რუსთავი ორის შემთხვევაში, საზოგადოებრივ მაუწყებელზე კონტროლი, ასევე ტელეარხების გაერთიანება ერთი პროსახელისუფლებო არხის შესაქმნელად. ევროპარლამენტის ვებგვერდზე უკვე აიტვირთა დამოუკიდებელი ექსპერტის მიერ მომზადებული მოხსენება საქართველოზე. დოკუმენტის ერთი ნაწილი მედია თავისუფლებასა და რუსთავი ორს ეხება, სადაც დეტალურად არის აღწერილი ქართული ოცნების ხელისუფლების ბრძოლა დამოუკიდებელი ტელევიზიის წინააღმდეგ. ანგარიშში აღნიშნულია, რომ რუსთავი ორის სასამართლო განხილვის შემდეგ საქართველოში მართლმსაჯულების სისტემის მიუკერძოებლობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. სასამართლოს მიუკერძოებლობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა რუსთავი ორის მფლობელობის საქმეზე სასამართლო დავის დროს. 2014 წლის შემდეგ მას ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ხუთი მფლობელი ხავდა. წლების შემდეგ რამდენიმე პარტია ქართული ოცნების მხარდამჭერი გახდა და 2012 წელს მმართველი პოლიტიკური ელიტის შეცვლის შემდეგ მათ ცადეს ტელეარხის მფლობელობა მოეპოვებინათ. 2017 წელს არაერთი სასამართლო პროცესის შემდეგ უზენაესმა სასამართლომ გადაწყვიტა რუსთავი ორი გადაეცა ყოფილი მფლობელებისთვის, რომლებიც ცნობილია, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები არიან. სამოქალაქო ორგანიზაციებმა და ოპოზიციურმა პარტიებმა დაგმეს ეს გადაწყვეტილება და სასამართლო პროცესებში მთავრობის შესაძლო ჩარევაზე საუბრობდნენ. ისინი პროცესს მიკერძოებულს უწოდებდნენ. 2017 წლის მარტში ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების შეჩერება მოითხოვა, ვიდრე საქმეს თავად არ განიხილავს. მანამდე Freedom House-მა განაცხადა, რომ საქართველოს მთავრობა არ მიისწრაფვის კანონის უზენაესობის, დემოკრატიისა და მედიის თავისუფლების დაცვის უმაღლესი სტანდარტის დამკვიდრებისკენ. გარდა ამისა, ევროკავშირის დელეგაციამ აღნიშნა, რომ ყურადღებით ამოწმებს სასამართლო გადაწყვეტილებებს და მის შედეგებს, მაგრამ ამავდროულად აგრძელებს ტრადიციას და ინდივიდუალურ სასამართლო გადაწყვეტილებებზე კომენტარს არ აკეთებს. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომაზე დღეს რამდენჯერმე ახსენეს ივანიშვილის გვარი, როგორც არაფორმალური მმართველის. კითხვები დამოუკიდებელ ექსპერტს ევროპარლამენტარებმა პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეებზეც დაუსვეს. Грузия
Საქართველოში დემოკრატია ფუნქციონირებს, მაგრამ რჩება პრობლემები სახელმწიფო ადმინისტრაციაში. ივანიშვილს იმდენად დიდი გავლენა აქვს, რომ რთული არ აყენებდეს ზიანსეს ქვეყანაში არსებულ ვითარებას. ვინც ხელისუფლებაშია, უნდა გააცნობიეროს, რომ დემოკრატია ვერ იმუშავებს, თუ ოპოზიციას პატივს არცემს. ოპოზიციას უნდა ჰქონდეს შანსი გადაწყვეტილებების მიღებაში ჩართული იყოს და მათი ამომრჩევლის ინტერესები დაიცვას. Თქვენ კაფიოთ ისაუბრეთ ორ ფუნდამენტურ საკითხზე. Თქვით, რომ საქართველოს განვითარება მთლიანობაში ეჭვებს იწვევს. Ასევე განაცხადეთ, რომ ქვეყანაში არიან პოლიტპატიმრები. Თქვენ ალბათ იგულისხმეთ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ყოფილი 19 მაღალჩინოსნის წინააღმდეგ გამოძიება დაიწყო. Სამს ბრალი წაუყენეს, მათ შორის პრეზიდენტ სააკაშვილს. Ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ საქართველოში შერჩევითი სამართალია. Yes, I meant those who are in prisons, those who. Დიახ, მე პოლიტიკური პატიმრები ვიგულისხმე, რომლებიც ხელისუფლებაში იყვნენ და ახლა ციხეში არიან. მაგრამ პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეებზე საუბრისას, ასევე ვიგულისხმე ის ადამიანებიც, რომლებიც წინა მთავრობის მხარდამჭერები იყვნენ და ამის გამო გაუშვეს საჯარო უწყებებიდან და სამინისტროებიდან. აი, ეს ვიგულისხმე შერჩევით სამართალში. რა თქმა უნდა, დადებითად შეიძლება საუბარი. ევროკავშირი ყოველთვის პოზიტიური იყო საქართველოს მიმართ. ახლა ჭირდება, რომ არ დაუშვათ ის რაც მოლდოვაში ხდება. საქართველო აშკარა წარმატებული ისტორიაა აღმოსავლეთ პარტნიორობის კონტექსტში, სადაც ყავს ლუკაშენკო და ალიევი. ძალიან ადვილია იყო წარმატებული ასეთ კონტექსტში. ჩემი აზრით, ევროკავშირმა ღიად უნდა უთხრას მიზეზი ქართულ ხალხს, რატომ არ საუბრობს ჯერ წევრობაზე. და ეს მიზეზი არის ის, რომ საქართველოს აქვს რეალური პრობლემები დემოკრატიის განვითარებაში. არ უნდა შეგვექმნას ისეთი შტაბესტილება, რომ ყველაფერი იდეალურადაა. არსებობს რამდენიმე გამოწვევა, რომელიც უნდა გამოვყოთ. ეს არის სასამართლო სისტემა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობას ჰქონდეს ნდობა სასამართლოს მიმართ და ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამ მიმართულებით. გამოწვევად რჩება საპრეზიდენტო არჩევნების პერსპექტივა. არსებითად მნიშვნელოვანია, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში. ჩვენ მას ყურადღებით დავაკვირდებით. ევროპარლამენტარებმა დღეს საქართველოზე კიდევ ერთი ოფიციალური ანგარიში მოისმინეს. ანდრეს მამიკინსის მიერ მომზადებული, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების შესრულების მთლიანი სურათი პოზიტიურია, თუმცა რჩება რამდენიმე გამოწვევა, მათ შორის შრომის სტანდარტები, გარემოს დაცვა და უმცირესობების უფლებებია დასახელებული. პოლიტიკურ ნაწილში კი ანგარიშის ავტორი იმაზე წუხს, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა ოცნებამ 2024 წლისთვის გადადო. დამოუკიდებელი ექსპერტის დასკვნით.